ერაბიშვილის მიმართ ბრალდებები არსებობს ძალიან დიდი ხანია. მე მგონია რომ არა სათანადო სისხლის სამართლებრივი დევნა ჩვენს ქვეყანაში და არა პოლიტიკური დევნა. და მე კიდე ერთხელ მინდა დავსვა საკითხი. 7 ნოემბერზე ხსენება რატო არ არის? ერაბიშვილის ბოროტმოქმედების მნიშვნელოვანი ნაწილი მოხდა 7 ნოემბერს. კიდე ერთხელ მინდა გავახსენოთ ჩვენს თავარ პროკურატურას, რომელსაც უავიწყდება ეს საკითხი და ყველა საკითხზე საუბრობს ამის გარდა. 7 ნოემბერს პოლიციამ გამოიყენა რეზინის ტყვიები, რომელიც არ იყო პოლიციის შესახებ კანონში. ეს მოხდა მერაბიშვილის ბრძანებით. მანამდე მერაბიშვილის საუბარი არსებობს აზერბაიჯანის შინაგან საქმეთა მინისტრთან, როდესაც ჩემოტანა მოხდა ამ სპეცსაშუალებების, რომელიც ასევე კანონით არ იყო გათვალისწინებული. ეს არის ხელისუფლების გადამეტება მერაბიშვილის მხრიდან. ეს არის დანაშაული, რომელსაც დიდი გამოძიებაც არ ჭირდება. დამდგარი ფაქტია. და აქედან გამომდინარე, რატომ არ ეძლევა მას სამართლებრივი შეფასება და რატომ არ შედის ამ ბრალში მერაბიშვილის მიმართ ფაქტი, რომელსაც დიდი ხანია ვსაუბრობ. მე მოვითხოვ განმარტებას. იმედი მაქვს, თავი პროკურატურა განმარტებას გააკეთებს.